დიანა, იქნებ ისევ შენ გახდე სკოლის პრეზიდენტი. ხო, სანამ ვიღაც გიჟი მოვიდა და თავისი წესები ჩამოაყალიბა. კარინა გაიგეთ, კარინას წესები? თურმე 12-ზე უნდა რომ დაიწყოს, ძილი აკლია. გოგოებო, სერიოზულად? გინდათ რომ კიდევ მე ვნახოთ პრეზიდენტად? რა თქმა უნდა. დიანა, ხო იცი მე ყოველთვის მხარს დაგიჯერ. გოგოებო, მაგრამ იაზრებთ, რომ სკოლის უმეტესობამ უნდა მომცეს ხმა და არა მარტო თქვენ. ჩემო ერთგულო მეგობრებო, ძალიან მიყვარხართ. დიანა, კიდევ ეჭვებში ხარ? რა თქმა უნდა, ყველა შენ მოგცემს ხმას. ხო, საუკეთესო კანდიდატი ხარ. დიანა, დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი გამოგივა. ჩვენ სკოლას ზუსტად შენაირი პრეზიდენტი ჭირდება. კარგი, გოგოებო, თითები გადააჯვარედინეთ ჩემთვის. თუ უმეტესობა ხმას მომცემს, მაშინ ამ სკოლის პრეზიდენტი ვიქნები კიდევ ერთხელ. ხო, მაგარია. დიანა, რა თქმა უნდა, შენ გახდები პრეზიდენტი. ხო, სხვა გზა არ არის. დიანა ამ სკოლის პრეზიდენტი? არა, ლეილა, ეს არ მოხდება. შენი პოსტერი დიდი ხანია თავის დროს ელოდება. ლეილა, შენ გახდები ამ სკოლის პრეზიდენტი და მერე მთელი ბანის სკოლა შენი წესებით იმუშავებს. მთელი ბანის სკოლა შეიცვლება, შენი წესები იქნება ჭკვიანური წესები.